კურთობთ გამოშვებას. Საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალურ ვებგვერდზე რუსეთის ფედერაციის მიერ გამართულ სამხედრო ცხრემთან დაკავშირებით განცხადება გავრცელდა. ქართული მხარე ღრმადა შეშფოთებული რუსეთის ფედერაციის მიერ მოულოდნელი ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე წამოწყებული ბოლო სამხედრო წვრთნების გამონათქვამია განცხადებაში. Და კიდევ ერთი ციტატა. მაშინ, როდესაც საქართველო ერთგულია პრეზიდენტის მიერ 2010 წლის 23 ნოემბერს გაკეთებული განცხადებისა ძალის გამოუყენებლობასთან დაკავშირებით და ასრულებს ევროკავშირის შუამდგომობით 2008 წლის 12 აგვისტოს რუსეთსა და საქართველოს შორის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას ნაკის ვალდებულებებს. Რუსეთის ფედერაცია არღვევს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ ნორმებს და უარს აცხადებს იკისროს საქართველოზე თავდაუსხმელობის ვალდებულება. აქედან გამომდინარე, ზოგადად ასეთი გაფრთხილებელი ქმედების სტრატეგიული შედეგი იქნება ის, რომ უფრო მეტი საფრთხის წინაშე დადგება არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი რეგიონის უსაფრთხოება. შეგახსენებთ, ესაა პრეზიდენტ სააკაშვილის განცხადება შავი ზღვის აკვატორიაში მიმდინარე წვრთნებთან დაკავშირებით.